ADB-financed projects are going to ensure safe travel and shorter travel times along modern highways. This also has the benefit of diverting heavy traffic from Georgian towns, improving road safety, air quality, and living conditions for both locals and visitors. Kobuletis, shemo ultigzishe sahet, shemizliam kholodam kholod, kargi da saugete sotko, emitorom shejleba itkvasrom Kobuletis tliani khalaki gantvirta satsobebiskan, qolaze mtavari rats aris, daamokla manzili gadaadgilebisa da tavisukvalia mozdraoba Tbilisisken da Pirikit gadaadgilebistvis aris zalyan kargi sashualeba komfortuli mgzavrobisatvis. Აღნიშნული პროექტი ჩვენი ქალაქისათვის მნიშვნელოვანია მრავალმხრივად. პირველ რიგში ეს იქნება ქალაქის სატრანსპორტო განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაგმულია მიმართულებით. ამავდროულად ბუნებრივია ის სატრანზიტო ტვირთები და სატრანსპორტო მიმოსა, რომელიც ეკონომიკურ სწრაფ განვითარების ეფექტს შექმნის როგორც ჩვენი რეგიონისათვის და ჩვენი ქალაქისათვის, ასევე ზოგადად ქვეყნის მასშტაბით. გამორჩეულია აზიის განვითარების ბანკის ჩართულობა და მხარდაჭერა. საუკუნის და ისტორიული პროექტების მშენებლობაში საგზაო მიმართულებით, რომელიც გარდა ფინანსური მხარდაჭერისა, ძალიან მნიშვნელოვან მხარდაჭერას, ექსპერტიზის, გუნდური მუშაობის თვალსაზრისით, საკითხების გადაწყვეტის თვალსაზრისით გვიწევენ.